მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულმა ცენტრმა ტრენინგების ციკლი დღიდან დაიწყო. ორეტაპიანი კურსის გავლა უფროსი მასწავლებლის სტატუსის მოსაპოვებლად ერთ-ერთი სავალდებულო აქტივობაა და მას პირველ ეტაპზე საქართველოს მასშტაბით 1500-ზე მეტი პრაქტიკოსი გაივლის. კურსი დღეს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილემ ლია გიგაურმა და მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორმა გიორგი მაჩაბელმა ნომერ 52 საჯარო სკოლაში გახსნეს. ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი ფაქტი, როდესაც ჩვენ უკვე დავიწყეთ მასწავლებლების პროფესიული განვითარებისა და კარიერული ზრდის სქემის ფარგლებში მასწავლებლების პროფესიული განვითარების ტრენინგების ციკლი. ეს ციკლი საკმაოდ ხანგრძლივია, მოიცავს რამოდენიმე დონეს და ძალიან მნიშვნელოვან მიმართულებებს. პირველი ტრენინგები ეხება სწორედ მასწავლებელთა პროფესიული უნარების განვითარებას, მათი საკომუნიკაციო უნარების, ახალი სტრატეგიების, თანამედროვე სწავლების მეთოდების და ინკლუზიური განათლების ფარგლებში საუკეთესო შედეგების მიღწევის მიმართულებებს. პრაქტიკოს მასწავლებლებს ეძლევათ საშუალება ამ ტრენინგის გავლის მერე სერიოზული წინსვლა განახორციელონ, ანუ გადაინაცვლონ უკვე უფროსი მასწავლებლის საფეხურზე, მოიპოვონ უფროსი მასწავლებლის სტატუსი და შესაბამისად მათი ფინანსური ანაზღაურებაც.